ძმაკაც, ყველაზე ხშირად რა საჭმელს ჭამ? ხინკალს. ვამაყობ შენით. კარტოფილს. გაძალებენ თუ შენი ნებით ჭამ? ჩემი ნებით ვჭამ. გიყვარს კარტოფილი? კი. ანუ კარტოფილი ჩიფსიც გეყვარება, აჰა კიდე აიღე. მადლობა. ხინკალს. მე მეუასებათ? ხინკალს ძალიან. კი. აი მე რო თქვენ ხელა ვიყავი, ხინკალი რა ღირდა თქვენი აზრით? ხუთი ლარი. ჰა? 20 თეთრი. ო, ბიჭო, 20 თეთრი ღირდა ხინკალი შენ ხელა რო ვიყავი. ეხა რა ღირს? სამი ლარი. ნამუსი არა გაქვთ? უი, რამ ხელაზე დავიყვირე. რა ამბავია სამი ლარი? აი მაგიტო, ხედავთ? ეხა სამი ლარი რო გახდა, გამختარი თავმომოდი. ჩემ დროს 20 თეთრი რო ღირდა გავსუქდი. კატლეტს. კატლეტს, დედიკოს გაკეთებულს. გამოძდის? კი. ახლა აქ რო დგას იმედი არა, მართლა გამოძდის, კარგი გამოძდი? კი. 10-დან რამდენი ქული შეფასებდი დედიკოს კატლეტს? 8. 10-დან 8? აჰა, ეწყინა დედას გაიგე, ცოტა გონია. ესე მამას უფრო კაი ხელი აქვს თუ დედას? დედას. და თქვენ რა საჭმელს ჭამთ ყველაზე ხშირად დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მეც ხინკალს ვჭამ ხოლმე და მაგას ვაპირებ ეხლაც. წავედით? ნიკუშ, ხინკალი ვჭამოთ? მე გპატიჟებ ძმა, ხელფასი დამიგიჟდა დღეს.